სახელთა მამისათა და დისათა და სულისაცმეთისათა. ჩვენ უკვე დავასრულეთ, ასე ვთქვათ, განხილვა იმ განაჩენის საშილები, სადაც ღვთისაგან მიეც ადამიანს, მამაკაც და დედაკაც, ცხადია გველს და უფრო სწორად იმას, ვინც გველის უკან იმალებოდა, გველის პირით მეტყველებდა, დასტუმებდა. ჩვენ დაგვრჩა ერთი შემაჯამებელი სიტყვა ამასთან დაკავშირებით. ადამიანი კარგავს სამოთხეს და რა საშუალება არის სამოთხის დაბრუნების, უკან დაბრუნების? არის თუ არა ეს საშუალება? და უქნა უფალმა ღმერთმა ადამს და ცოლსა მისა სამოსელნი ტყავისანი და შემოსნე მათ. ჩვენ გავიხსენოთ, რომ როდესაც ადამი და ევა ცოდვაში ჩაორდნენ, თვალი აეხილათ, ასმათ მიწიერი თვალი ნებითი ხედვა გაჩნდა მასში და დაკარგეს სამოსელი ნათელი, პირველი სამოსელი, მაგლი სამოსელი დაკარგეს, მათ დაინახეს სიშიშვლე და შერცხვა და ლეღვის ფოთლებისგან გაიკეთეს გარეშემო სარტყველნი. ეხლა უფალი მათ მოსავს ტყავის სამოსლით, ის თვითონ გაიკეთეს, ვთქვათ, მათ უნდა დაემალათ სიშიშვლე და ამით გამოაჩინეს, რომ შიშველნი არიან, ღვთის მადლისაგან შიშველნი არიან. დაიცალნი. ხოლო ეხლა უფალი მოსავს მას ტყავით. ჩვენ აღნიშნეთ, რომ ეს ფოთოლი, ფოთლების სამოსელი მაინც უფრო, ასე ვთქვათ, ფაქიზია. ეს სამოსელი გაიკეთეს მანამდე, სანამ უფალი მოვიდოდა მათთან, სანამ უფალი მათ მოუწოდებდა სინანულისაკენ, სანამ უფალი აძლევდა მათ გადარჩენის საშუალებას. და რადგან შეეწინააღმდეგენ აქაც და უარი თქვეს და თავი იმართლეს და ერთმანეთს აბრალებდნენ, გაუხეშდა მათი მდგომარეობა და ეს უფრო დაცემულ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ, ვიდრე მანამდე იყვნენ. ეხლა დაცემაც ეტაპურად ხდება ადამიანის და აი ეს იყო ვიდრეთან პირველი საფეხური დაცემის, მეორე. პირველი იყო, როდესაც მათ თვალი აეხლა და სიშლე იხლეს, მეორე როდესაც ნასლად სინანულისა დამალვა მოინდომეს ამ სიშიშვლისა. და აი ეს არის უკვე ბოლო საფეხური, როდესაც ეურშენ უფალს, თავი მართლეს, ერთმანეთს ბრალი დასდეს და ბოლოს მიიღეს განაჩენი. აი ამის შემდეგ მათ ეძლევა ტყავის სამოსელი. ანუ მათი გზნობები უფრო გაუხეშდა. მაგრამ არის ერთი აქ შეიძლება იყოს მინიშნება, რომ ტყავი ცხადია, რომ მკვდარი ცხოველისგან იქნება აღებული და სიკვდილის მანიშნებელია და ამედროს უგნებულობის, რომ ერთი სხვივ ამითან ნიშნავს, რომ მოკვდავნი გახდნენ. ცხადია, როგორც ტყავი არის უხეში, ესეთი უხეში გრძნობები გაუჩნდათ მათ. და მაგრამ მათ ამ სამოსლის დარებით უნდა ისალონ უვნებელობა, დაძლიონ თავის თავში ვნებები, მოაგვდინონ ვნებები თავის თავში. აი ამის აზრის შემცველი სიტყვა და ჩვენ ნათქვამია: და თქვა უფალმა ღმერთმან, აჰა, ადამი იქნა ვითარცე ერთი ჩვენგანი, მეცნიერ კეთილსა და ბოროტისა,
და არც ნუსადა მიყოს ხელი თვისი და მოიღოს ხისაგან ცხოვრებისა და ჭამოს და ცხონდეს უკუნისამდე. Და თქვა ღმერთმა, აჰა, იქნა ადამი ვითარცე ერთი ჩვენთაგანიო. Ну, ჩტუნება, რომელსაც ამოიგო ადამი და ევა, არ იყო შეთავაზება, რომ განხდებით ღმერთივით მცოდნე კეთილის და ბოროტისა. Ну, ღმერთს გაუტოლდებით. Да, ეს არის, სწორედ ის სასტური, რომელიც გასაგრიებულს მოყვება მთელი მისი ისტორიის მანძილზე. ოლთის მიმართულია ადამიანი, ოჯახი თუ საზოგადოება თუ ერი ზეცისაკენ. მაგრამ როგორც ვთქვით, დაცემით მოხდა გაუკმართება ადამიანის მოქმედების. ზეცისათვის შეიქმნა ადამიანი, მაგრამ ღვთის გარეშე ზეცაში ვერ იქნება. და ცოდვი დაცემის შედეგად ზეცისაკენ ტოლა შეინარჩუნა, მაგრამ ღვთის გარეშე უნდა ზეცას მიაღწიოს. ამიტომ ერთი სხვი კი როგორც ერთი ჩვენგანი არისო, ზეცათ დამკვიდრება, მაგრამ ღვთის გარეშე იქ ვერ დაიმკვიდებს ვერაფერს. და ამიტომაც უფალი დაზდენს, რომ აც ნუსადა მიყოს ხელი თვისი და მოიღოს ხისაგან ცხოვრებისა ჭამოს და ცხონდეს უკუნისამდე. აი ამ ცხოვრების ხის შესახებ შეიძლება ვისაუბროთ, თვითონ ეს არის ურთიერთო უფალთან, ერთობამასთან. და ვინცაც ღვთის გარეშე ადამიანს უნდა მიაღწიოს ზეცას და უკვდავებას, ამით აღწევს მარადილ სიკვდილს. ანუ ცოდვისაგან გამოუხსნელი ცდილობს, რომ ცოდვა შეიძინოს მარადიული კატეგორია. ზეცისაგან ტოლვა ღვთის გარეშე, ღვთის საწინააღმდეგოდ დამღუპელი ადამიანისათვის. და ყველა ცივილიზაცია, რომელიც დღემდე არსებობდა და ცდილობდა დაეპყრო ქვეყანა, აღემართა გოდოლი ბაბილონის თუ სათამჯენები თუ სადაც აფრენილი იყო კოსმოსში, ეს სხვადასხვა გამოვლინებებია ზეცისაგან ტოლვისა. მაგრამ რადგან ღვთის გარეშე და ღვთის საწინააღმდეგოდ ხდება ეს არის ღვთის განწირული დაცემისაკენ. და ბოლოს თქვი, რომ განავლინა იგი უფალმა ღმერთმა სამოთხისაგან საშვებელისა საქმეთ ქვეყანისა, რომელსა მოღებულ იქნა და განხადა ადამ და დამკვიდრებინაში საშვებელისა სამოთხისასა. აი ორჯერ მეორდება განავლინა და განხადა, ანუ გაიყვანა და გააძევა. იგი გაიყვანა სამოთხისგან, რომ იმუშაოს, დამუშაოს ქვეყანა, ანუ მიწა, რომელსგან არის აღებული, და გააძევა, გააგდო და დაამკვიდრა სამოთხის წინ. ანუ სამოთხის აღმოსავლეთისგან. აი ეს გაძევება, ნუ ნიშნავს იმას, რომ ადამ და ევა უფალთან ერთობის დაკარგვით შეიძლება ისინი თვისებები, რომ ისინი სამოთხეში ვეღარ ჩერდებოდნენ. მათთვის იქ ყოფნა უფრო აუტანელი იყო, ვიდრე სამოთხეს გარეთ. ამიტომ სადღაცა ძალამ გამოაგდო ისინი სამოთხიდან. ის როგორც არაეკლესიური ადამიანის ხშირად ძიმია და ძნელია წირვალოცვაზე დგომა, მას არაფერი არ ისმის, უბრალოდ უცხოა და ეძებს თავის სიანს, თავი იმ გარემოს, რომელშიც ის უფრო ბუნებრივია და ტოვებს ადგილს და გადის გარეთ. აი ასე ადამი გამოვარდა სამოთხიდან, მისთვის უფრო ადვილი იყო ყოფნა იმ ძიმე შრომით ქვეყანაზე, ვიდრე დარჩენა სამოთხეში.
და ეს კიდევ ნიშნავს იმას, რომ სამოთხეში დაბრუნება ადამიანს გარკვეულ ძალისხმევას ითხოვს. რომ ადამიანმა უნდა ძლიოს თავის თავში ნებები და ღვთის შეძენით ცოდვებისგან განთავისუფლდეს. ამაზე უფალი ამბობს, რომ სასუფეველი იძულებს და ვინც აიძულებს ის თავის თავს, ის მოიპოვებს მას. აი ეს იძულების გარეშე დაბრუნება სასუფეველში შეუძლებელია და საკუთარი თავის იძულების გარეშე. ადამიანმა უნდა გამოაჩინოს სურვილი უფალთან დაბრუნების და ამისათვის უნდა იღვაწოს. ჩოდვის წილ უნდა სიკეთე აკეთოს. და ბოლოს დავასრულებთ უკვე დღევანდელ საუბარს. და დააწესა ქერუბინი და მოტყინარე მახვილი ქცევისი დაცოდ გზისა ხისა ცხოვრებისასა. ცხოვრების ხის გზა, ანუ გზა უფლისაკენ, გზა სამოთხისაკენ და დაიცვა უფალმა. ორ გზის დაიცვა. ერთი არის დაადგინა ქერუბინი და მეორე არის ბრუნავი ცეცხლოვანი მახვილი. ქერუბინი არის უმაღლესი ცეციური იერარქიის წევრი და ეს ნიშნავს, რომ ადამიანს არ შეუძლია სამოთხეში შესვლა, იმიტომ რომ ის ვერ აღემატება ქერუბინს. ნუ გარდა ღვთისმშობლისა. და მეორე არის დაბრკოლება, რაც აქვს ადამიანს. არის ბრუნავი ცეცხლოვანი მახვილი. ეს ბრუნავი ცეცხლოვანი მახვილი არის სახე ცვალებადი სამყაროსი, რომელიც როგორც ცეცხლი ძვალს აწყობს და აქცევს მას სტარსულად და ის რაც იყო მომავალი ისე ხდება აწყოთ და ისე გადადის დასულში. აი ეს დრო, რომელიც ეს თი უხილავი ცეცხლი, რომელშიც იწვის ეს აწყო და რჩება ფერფლი დასულისა. თუ ადამიანმა ვერ ძლია ეს ხიბლი ამას ოფლისა, თუ ვერ ძლია სიჭრილე ამას ოფლისა, თუ ვერ განთავისუფლა ამ დროისა და სივრცის კატეგორიის ჯელობისაგან, რაც ადამიანს შეუდა თავის ძალისხმევით, ის ვერ შევა სასოფელოში. და მეორე მხარე, რომ ადამიანი ვერ შევა სასოფელოში, სანამ ქერუბინი არ გაატარებს მას. მაგრამ ქერუბინი შეიძლება უბრძანოს ხოლმე უფალმა. თუმცა აქ შეიძლება არის მინიშნება იმაზე, რომ ღვთის გარეშე ადამიანი ვერ შევა სასოფელოში, მაგრამ თუ არ იღვაწა, გასაგებია, თავის ძალისხმევითაც მან იცის და შეუძლია, მაშინც ვერ შევა. ამაზე უფალი მოკლედ ამბობს, რომ მოწაფების კითხვაზე და ვის შეუძლია ცხონება, ამ კაცსათვის ეს შეუძლებელია. ღვთისათვის ყველაფერი შესაძლებელია. და მეც ამბობს, როგორც ჩვენ უკვე ვახსენეთ ეს სიტყვა, სასუფეველი იძულების, ვინც აიძულებს თავს, ის მოიპოვს მას. ეს ორი, ვთქვათ, ენერგია, ღვთაებრივი და ადამიანური, კაცობრივი, თუ არ გაერთიანდა, ადამიანი ვერ შევა სამოთხეში. ღვთის გარეშე ვერ შევა, მაგრამ თავის ძალისხმევის გარეშეც ვერ შევა. არ არის საკმარისი ადამიანის ძალისხმევა, ეს ძალისხმევა სათნო იყოს უნდა ღვთისათვის, რომ უფალმა შეიწიროს ეს სულიერი ცხოვრება მისგან და შეიყვანოს სასუფეველში, ანუ თქვა გაციოს ქერუბინი და შემოიყვანოს ადამიანი სასუფეველში. და მარტო იმედი ერთის მოწყალებისა და ადამიანად არაფერი არ აკეთა, ისეც მაცნუნებელი იქნება, იმიტომ რომ უფალი შეკითხება და სად არის შენი სამოსილი საქორწინება.
ისა ჩვენ შეგელო გაგეკეთებინათ ვარ გააკეთე. შენ როგორ შეხო საშფეროში? ასე რომ აი ეს ორხრივი ქმედება ისაგან და ჩვენგან აუცილებელი რათა ადამიანი დაბრუნდეს სამოთხეში. ასე რომ მოიპოვოს საშფერო და საუკეთესო ცხოვრება. აი ამით შეიძლება ჩვენ დავასრულოთ ეს სიტყვა. რომელიც ფაქტობრივად მოიცავს თითოეულ ადამიანის მთელ ცხოვრებას. ორი სოფელში. ერთმანეთთან დაგვაწერთ.